თქვენი მყოფები ციუს სამზარეულოში და ოჯახში სტუმრიანობა გვაქვს მორიგად და მე დამევალა მთავარი კერძის მომზადება. მე შემოგთავაზებთ ნორვეგიულ ორაკულს საინტერესო ვერსიით და გამომყევით და ერთად მოვამზადოთ. ესე იგი, შიგთავსისთვის დაგვჭირდება მოთუშული სტაფილო, ხახვი და ნიორი, პილპილი, მარილი ერთად, ცალკე დავდგათ გასქურაზე კარტოფილი მოსახარშეთ და დავიწყოთ соуსების მომზადება, არეჟანი და ნიორი და მეორე соуსი იქნება ფორთოხლის წვენი. ახლა უკვე გასუფთავებული ნორვეგიული ორაკული უნდა დავაბრძანოთ გამოსაცხობად. და აუცილებელია კარაქი იმისთვის, რომ სირბილე კონდეს ჩვენს თევზს და კარაქზე მოკლედ მოვათავსებთ კარტოფილს. ახლა მივაღებინებთ ჩვენს ორაკულს ფორთოხლის აბაზანას, ორივე მხრიდან აუცილებელია. თუ დავტოვებთ 10 წუთით იქნება საუკეთესო, უფრო კარგად გაუჩნდება. მეორე соуსის დრომც მოვიდა და ახლა არეჟანს შევაზელთ. აქაც დავტოვოთ დაახლოებით 10-15 წუთი და შემდეგ უკვე გადავაბრძანოთ და მოვამზადოთ იმისთვის, რომ გამოვაცხოთ. ახლა გავუკეთოთ ის შიგთავსი, რაც ჩვენ უკვე მოვამზადეთ, ეს არის სტაფილო, ხახვი, ქინძი და ნიორი, მარილი და პილპილი. გემოვნებით. აქაც ცოტაოდენი კარაქი დაგვჭირდება სირბილისთვის. გადავკეცავთ. და ახლა ზემოდან გარნირის სახით მოვაწყობთ კარტოფილს, მარილი, პილპილი, ცოტაოდენი კარაქი აქაც და საკვები ქაღალდი დავაფაროთ, რომ კარგად გაუჩნდეს გემოები ერთმანეთს. შევდგამთ ღუმელში, დაახლოებით 9 საათი 40 წუთი, კარგად უნდა შევფუთოთ. და ღუმელიდან რომ გამოვიღებთ, გადავაცალოთ ჩვენს საკვები ქაღალდი და შემდეგ 1-15-20 წუთით კიდევ შევდგამთ, რომ კარგად დაიბრაწოს კარტოფილი. უგემრიელესი გამოდის, გემრიელად მიირთვით.